გამარჯობა. თქვენ უყურებთ ამერიკის ხმის ყოველკვირეულ გადაცემას ვაშინგტონი დღეს. მე ეკა მაღალდაძე ვარ და დღევანდელ გადაცემაში შემდეგ თემებზე გიამბობთ. ვინ შეცვლის იენს სტოლტენბერგს ნატოს გენერალური მდივნის პოსტზე და რამდენად მნიშვნელოვანია ალიანსის ლიდერობის საკითხი ომის პირობებში? რეპორტაჟი ვარშავიდან. უამრავი უკრაინელისთვის ომის მეთექვსმეტე თვესაც პოლონეთი უპირველესი თავშესაფარია. გადაცემის ბოლოს კი გაგაცნობთ ქართველ-ამერიკელ ძმებს, რომლებიც ამერიკის ჯარში მსახურობენ. დარჩით ჩვენთან. ევროპის მიწაზე სრულმასშტაბიანი ომის პირობებში ჩრდილო-ატლანტიკური ალიანსის ლიდერობა კიდევ უფრო მეტ მნიშვნელობას იძენს. გენერალური მდივნის პოზიციაზე არაერთი კანდიდატი განიხილება, მათ შორის ბრიტანეთის თავდაცვის მდივანი და რამდენიმე ქალი ლიდერი. სამხედრო-პოლიტიკური ალიანსის გენერალური მდივნის შერჩევის პროცესზე, მის დროულობასა და მნიშვნელობაზე მაია ქვარცხავა გეამბობთ. იენს სტოლტენბერგმა ნატოს გენერალური მდივნის პოსტზე 9 წელი იმსახურა. დასავლური თავდაცვითი ალიანსის ლიდერის პოზიცია მან წესით სექტემბრის ბოლოს უნდა დატოვოს. მომდენო ლიდერის შერჩევის პროცესი დაწყებულია, მაგრამ ის საჯარო არ არის და დახურულ კარს მიღება ძალზე ცოტა რამაა ცნობილი. ერთ-ერთი ვერსიით წარმოშობით ნორვეგიელ სტოლტენბერგს, რომელსაც პოსტზე ყოფნის ვადა უკვე 3 ჯერ გაუხანგრძლივეს, ალიანსის ლიდერად დარჩენას სულ ცოტა კიდევ 1 წლით შესთავაზებენ. ამ საკითხზე ჟურნალისტებთან ცოტა ხნის წინ სტოლტენბერგის წინამორბედმა ანდერს ფოგ რასმუსენმაც ისაუბრა. ნატოს ახალმა მომავალმა გენერალურმა მდივანმა 2 მოთხოვნა უნდა დააკმაყოფილოს. პირველი, ჰქონდეს უნარი ალიანსის ერთობა შეინარჩუნოს და მეორე, შეძლოს მკაცრად ესაუბროს პუტინს და სხვა ავტოკრატებს, რომლებიც ალიანსს ემუქრებიან. ჩემი აზრით, ისეთი ადამიანის პოვნა უფრო მნიშვნელოვანია, რომელიც ამ მოთხოვნებს დააკმაყოფილებს, ვიდრე ბოლო წამს ნაჩქარევი გადაწყვეტილების მიღება. ამიტომაც შევეკითხე სტოლტენბერგს. შეთავაზების შემთხვევაში ხომ არ განიხილავდა ის კიდევ 1 წლით დარჩენის შესაძლებლობას? ბუნებრივია არ მიპასუხა. ამის მოლოდინი არც მქონდა. თავად სტოლტენბერგი ამ საკითხზე კომენტარს არ აკეთებს და ჟურნალისტთა კითხვებს თავს არიდებს. ალიანსი ახლა აქტიურადაა ჩართული ვილნიუსის სამიტის მომზადების პროცესში. ნატოს თავდაცვის მინისტრების ერთ-ერთი ბოლო შეხვედრაც სწორედ ამ მნიშვნელოვანი სამიტის მომზადების მიზნით გაიმართა, რომელზეც უმრავლესობის სურვილით ალიანსში ახალი წევრის, შვედეთის მიღება უნდა მოხდეს. ბრიუსელში 16 ივნის ისაუბრეს უკრაინის შემდგომი მხარდაჭერის საჭიროებაზე, ალიანსის თავდაცვის გეგმების განახლების და გაძლიერების მნიშვნელობაზე, ასევე ევროპაში ნატოს შეკავების და თავდაცვის კიდევ უფრო მეტად განმტკიცების აუცილებლობაზე. Investing in our deterrence and defense is more important than ever. ინვესტირება ჩვენს თავდაცვასა და შეკავებაში ასეთი მნიშვნელოვანი აქამდე არასდროს ყოფილა, რადგან ამ გაცილებით საშიშ გარემოში ჩვენი ხალხი უსაფრთხოდ უნდა გვყავდეს. მე მოველი, რომ ნატოს მოკავშირეები გაცილებით ამბიციურ ნაბიჯებს გადადგამენ, რათა ერთგულად შეასრულონ თავდაცვაში ინვესტიციების ჩადების პირობა და ვილნიუსში თლიანი შიდა პროდუქტის 2%-იანი შენატანით ჩამოვიდნენ. ალიანსის წევრების ნაწილს სურს, რომ ახალი გენერალური მდივნის შერჩევა რაც შეიძლება სწრაფად მოხდეს. ნატოს შემდეგ სამიტამდე ან მისი დახურვისთანავე. სამიტი ივლისის შუარიცხვებში ლიეტოვაში გაიმართება, მაგრამ კანდიდატებთან დაკავშირებით კონსენსუსის მიღწევა 31 წევრ სახელმწიფოს შორის ევროპის კონტინენტზე, რომელიც ომშია ჩაფლული, ადვილი არ არის. A series of meetings. ნატოს სათავო ოფისში შეხვედრების მთელი სერია ტარდება ხოლმე და თანხმდებიან ისეთ კანდიდატზე, რომელსაც 31-ვე მოკავშირე შორის კონსენსუსის მიღწევა შეეძლება. ვატიკანივით, პაპის არჩევის შემდეგ თეთრ კვამს არ ველოდებით. მისი ვინაობა ჩვეულებრივ ნატოს ამიძე ცხადდება. ერთ-ერთი წამყვანი კანდიდატი ბრიტანეთის თავდაცვის მდივანია ბენ ვოლესი, რომელმაც მაისის ბოლოს ალიანსის მდივნობის სურვილი თავად გამოთქვა. განიხილება რამდენიმე სხვა ევროპელი ლიდერიც. მათ შორის საუბარია დანიის პრემიერ-მინისტრ მეტე ფრედრიქსენზეც. არჩევის შემთხვევაში ის პირველი ქალი იქნება, რომელიც ჩრდილო-ატლანტიკურ ალიანსს ჩაუდგება სათავეში. ჯეიმი შეა, რომელიც ნატოში 38 წელი მუშაობდა და ალიანსის პრესპიკერიც იყო, ფიქრობს, რომ ფრედრიქსენი ყველაზე რეალური კანდიდატია.
და თუ სტოლტენბერგის შეცვლა გადაწყდა, დიდი შანსია ალიანსმა სახელმწიფოს მოქმედი ლიდერი აირჩიოს. Given the role of NATO, ნატოს როლის და მისი დღევანდელი მნიშვნელობის გათვალისწინებით, მოკავშირეები უფრო ისეთ ვინმეს ეძებენ, ვინც პრემიერ-მინისტრად მსახურობს, რადგან პრემიერს კონტაქტები აქვს. შეუძლია უცებ დაუკავშირდეს პრეზიდენტებს და პრემიერ-მინისტრებს, როგორც ნატოში, ისე მის ფარგლებს გარეთ. და ამასთან მაღალი დონის დიპლომატია. რა ფუნქციაც ახლა ნატოს ეკისრება? კულუარული ინფორმაციით აქტიურად განიხილებოდა ევროკომისიის პრეზიდენტის ურსულა ფონ დერ ლეიენის კანდიდატურაც. დიპლომატები ამბობენ, რომ გერმანიის სურვილია ფონ დერ ლეიენმა თავისი მისია ევროკავშირში გააგრძელოს. კიდევ ერთ კანდიდატს, ესტონეთის პრემიერ-მინისტრ კაია კალას, რუსეთთან ზედმეტად მძაფრი დაპირისპირების გამო აკრიტიკებენ. მარკ რუტემ, ჰოლანდიის პრემიერმა, თვითონ თქვა უარი. ნატოს გენერალური მდივნის პოსტს ტრადიციულად ევროპელები იკავებენ, მაგრამ ეს აუცილებლად ნატოს დომინანტ ძალასთან, ვაშინგტონთან შეთანხმებით ხდება. თეთრი სახლი კი სააგენტო როიტერის წყაროების მიხედვით კვლავ სტოლტენბერგისთვის ვადის გაგრძელებისკენ იხრება. შეერთებული შტატების ოფიციალური პოზიციაც ირიბად ამაზე მიანიშნებს. პრეზიდენტს ამ პროცესთან დაკავშირებით არანაირი გადაწყვეტილება ჯერ არ მიუღია. ჩვენ ძალიან გარკვევით ვთქვით, რომ ჩვენი აზრით გენერალური მდივანის საქმეს ფანტასტიკურად უძღვება. მართლა არაჩვეულებრივად იმუშავა ამ რთულ დროს ისტორიის შექმნის მომენტში, მათ შორის უკრაინაში მიმდინარე ომის ფონზე. ამგვარი ერთობა, ამგვარი გაძლიერება ნატოს ძალიან დიდი ხანია არ უნახავს. If NATO chooses თუ კი ნატო ვინმე სხვაში არჩევს ამ მოკლე დროში, ის თავის საქმეში ნამდვილად კარგი იქნება. ცუდი გენერალური მდივნის მაგალითი არ გვქონია. ნატოს გადაწყვეტილებების აბსოლუტურად მჯერა. მე რომ მკითხონ, ვიტყოდი. დატოვონ იენს სტოლტენბერგი, სანამ უკრაინის საკითხი არ გადაწყდება. ნატო გაძლებს და გადასარევად იქნება. წლების განმავლობაში ბევრი წინასწარმეტყველებდა ნატოს ალიანსის დასასრულს და როგორც ხედავთ ის პრობლემებს და საკუთარ საქმეს თავს ყოველთვის ართმევდა. ჩდილო ატლანტიკური ალიანსის ახალი მდივნის ვინაობა შესაძლოა ძალიან მალე შევიტყოთ და იმის ალბათობაც დიდია, რომ ნატოს გარკვეული ხნის მანძილზე კვლავ იენს სტოლტენბერგი გაუძღვეს. მაია ქვარცხავა, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. 20 ივნის მსოფლიომ კიდევ ერთხელ აღნიშნა ლტოლვილთა დღე. უკრაინაში რუსეთის ომის 16 თვის შემდეგ ქვეყანა მილიონობით ადამიანს აქვს დატოვებული. საომარი მოქმედებები გრძელდება. უსაფრთხო თავშესაფარს კი უკრაინის საზღვრებს გარეთ უფრო და უფრო მეტი ადამიანი ეძებს. უმეტესად მათი ერთ-ერთი პირველი გაჩერება პოლონეთია. ხშირად ისინი დროებით საცხოვრებლადაც სწორედ ამ მეზობელ და მეგობარ ქვეყანას ირჩევენ. ამერიკის ხმის ჟურნალისტი ლესია ბაკალეცი ვარშავაში ერთ-ერთ თავშესაფარში მივიდა. ეს შენობა ვარშავაში ერთდროს გლობალური საგამოფენო დარბაზი იყო. 2022 წლის მარტიდან კი უკრაინელების ლტოლვილთა ცენტრად იქცა. 60 წლის ტაიანა ლადა აქ უკვე ერთი წელია ცხოვრობს. ეს ზაპორიჟიიდან ჩამოვიტანეთ, ჩემი კატის საყვარელი სათამაშოა. ეს კუზია. კატა სახელად კუზია და ვერცხლის ბეჭდების კოლექცია. ესაა ის მთავარი საგანძური, რაც ლადამ სახლიდან, ზაპორიჟიიდან წაიღო. სახლი მას შემდეგ დატოვა, რაც რუსებმა იქაურობის დაბომბვა დაიწყეს. რაკეტა სახლთან ჩამოვარდა, დილის 5 საათი იყო. პრინციპში სიკვდილი საშიში არაა, საშიშია, როცა სახი ჩრდები. ეს ლტოლვილთა ბანაკი, სადაც ტაია ცხოვრობს, კერძოა. მას პოლონელი ბიზნესმენები და არასამთავრობო ორგანიზაციები აფინანსებენ. ტაიას აქ 1000 მეზობელი ჰყავს, მათი უმეტესობა ქალები და ბავშვები არიან. ცენტრში ახლა იმაზე ნაკლები ხალხია, ვიდრე ომის დასაწყისში იყო, თუმცა დღეში 40-მდე ადამიანი მაინც მიდის. ყველა რეგისტრაციას გადის, შემდეგ სპეციალურ ბეჯს იღებენ, საწოლს და საცხოვრებელ ნივთებს აძლევენ, ვინაიდან აქ ხალხი ძირითადად მხოლოდ გადაუდებელი საჭიროების ნივთებით ან სულაც ხელცარიელი მიდის. ცენტრში ბავშვებისთვის სკოლაცაა გახსნილი. დაწყებით კლასებში 23 მოსწავლე ყავს. უკრაინული სკოლის პროგრამას მიუყვებით და ყველა იმ წესსა და ნორმას ვიცავთ, რაც უკრაინულ სკოლებშია. ინა მასწავლებელია და თავის ქალიშვილთან ერთად ლტოლვილთა ცენტრში ცხოვრობს. ნოვა კახოვკიდან წამოსვლის შემდეგ ამბობს, რომ სიმშვიდეს სწავლებაში ნახულობს. ჩემთვის ესაა შანსი, რომ საწოლიდან ავდგე. დეპრესიაში ვიყავი, მეგონა ჩემთვის ცხოვრება დამთავრდა. ამ ცენტრში მცხოვრებ ბევრ ადამიანს კარგად ესმის ინას განცდების. მოხალისები მთელი ქვეყნიდან ჩამოდიან, რათა მათ დეპრესიის გადალახვაში, სამუშაოსა და მოწოდების პოვნაში და ცხოვრების გაგრძელებაში დაეხმარონ. ლესია ბაკალეცი, მარია მუგრეხელიძე, ამერიკის ხმა.
$200,000-ზე მეტი უკრაინის ჰუმანიტარული დახმარებისთვის. ამდენის შეგროვება ერთმა კალიფორნიელმა ფოტოგრაფმა მოახერხა. მას შემდეგ, რაც რუსეთი უკრაინაში კიდევ ერთხელ შეიჭრა და სრულმასშტაბიანი ომი დაიწყო, ჯეისონ პერი იქ მოხალისედ წავიდა. ფოტოგრაფი მშვიდობიანი მოსახლეობისთვის ტანსაცმელს და სხვა შეწირულობას აგროვებს, მებრძოლებისთვის კი მედიკამენტებს. წლის ანასტასია მაცი 2023 წლის მარტიდან უკრაინაში საერთაშორისო ლეგიონის მედიკოსია. მაშინ როცა საკუთარ თანამებრძოლებს ეხმარება და სიცოცხლეს ყოველდღე რისკავს, ახლახან ამერიკელ მოხალისე ფოტოგრაფს ჯეისონ პერის დაუმეგობრდა. ძალიან მნიშვნელოვანია, როცა გრძნობ, რომ მარტო არ ხარ და იცი, რომ არსებობენ ადამიანები, რომლებიც დასახმარებლად ფულად სახსრებს აგროვებენ. კალიფორნიელი ფოტოგრაფი ჯეისონ პერი ერთ წელზე მეტია უკრაინაში მოხალისეობრივ საქმიანობას ეწევა. მაცის ის მისი დის, ვერონიკა მაცის დახმარებით შეხვდა. ვერონიკა საქველმოქმედო ფონდს ნიდერლანდებში ხელმძღვანელობს. თავისუფლების ფონდი ვიპოვედა და ინტერესის სჭირდებოდათ თუ არა დახმარება უკრაინაში, სასწრაფო დახმარების მანქანების მართვაში. ვუთხარი, ვინ ვარ და რას ვაკეთებ? მათ კი მითხრეს, შემოგვიერთდი. სან-ფრანცისკოში გაზრდილი პერი ოჯახში მეოთხე თაობის წარმომადგენელი ფოტოგრაფია. უკრაინას მისი ბევრი ახლობელი ეხმარება. მაისში მისი ერთ-ერთი ვიზიტისას მან უკრაინაში $200,000 ღირებულების დახმარება ჩაიტანა. Coats, ქურთუკები, თერმული საშუალებები, საწვიმრები, მცირე სამედიცინო აღჭურვილობა, ასევე რაღაცები ნასტიას გადავეცი, რადგან ის საბრძოლო მედიკოსია. უკრაინაში პერის თვალწინ მისი ბევრი მეგობარი დაიღუპა. ამბობს, რომ ამგვარი დანაკარგი მას უკრაინის დახმარების მოტივაციას უმაღლებს. ადამიანებმა უბრალოდ არიციან რა გააკეთონ, მათიციან, რომ აქ ცუდი რამ ხდება, მათიცია, რომ ეს ნამდვილად სამწუხარო და მნიშვნელოვანია, მაგრამ არიციან, როგორ დაეხმარონ. შეერთებულ შტატებში დაბრუნების შემდეგ პერი კალიფორნიაში ფოტოგამოფენის მოწყობას გეგმავს. ასე, მისი კამერის ობიექტივის გავლით, უფრო მეტი ადამიანი ნახავს, რა ხდება უკრაინაში. ანა კოსტიუშენკო, ქართულ შარაშენიძე, ამერიკის ხმა. ამერიკის ხმა განაგრძობს შეერთებულ შტატებში წარმატებული ქართველი ამერიკელების თქვენთვის გაცნობას. ამჯერად გიორგი და დათო ჩილინგარაშვილებს გაგაცნობთ. ისინი ამერიკულ ჯარში სხვადასხვა შტატში მსახურობენ. ძმები ერთმანეთს ხშირად ვერთნახულობენ, მაგრამ ამჯერად ერთმანეთს ჯორჯიის შტატში ფორტ მურის სამხედრო ბაზაზე შეხვდნენ. ჩვენი ჟურნალისტი საბა გუჯაბიძე ამერიკაში მათი წარმატების გზაზე ჯორჯიის შტატიდან კი ამბობთ. მე ახლა ამერიკაში ჯორჯიის შტატში ვიმყოფები, სადაც ამერიკის შეერთებულ შტატებში ერთ-ერთი ყველაზე დიდი სამხედრო ბაზაა განთავსებული. ამ ბაზის სახელია ფორტ მურ, მანამდე ცნობილი როგორც ფორტ ბენინგ. ბაზა 100,000 სამხედროზე მეტს იტევს და მათ შორის ერთ-ერთი ქართველი ამერიკელი გიორგი ჩილინგარაშვილია. გიორგიმ ამერიკაში სამხედრო კარიერა 6 წელიწად ნახევრის წინ დაიწყო და ამ პერიოდის განმავლობაში მან მოახერხა და მიიღო კაპიტნის წოდება, ცოტა ხნის წინ კი მან რეიჯერის კურსიც დაასრულა. გთავაზობთ რეპორტაჟი ჯორჯიის შტატიდან. ისე როგორც ყველა სამხედრო ბაზაზე, ფორტ მურშიც მკაცრი წესები მოქმედებს. ეს სამხედრო ქალაქი 730 კვადრატულ კილომეტრზეა გადაჭიმული. აქ მოსახვედრად სპეციალური ნებართვაა საჭირო. ამერიკის ხმას ბაზაზე გიორგი ჩილინგარაშვილი მასპინძლობს. მე ვარ გიორგი ჩილინგარაშვილი, 28 წლის ვარქვეითი ოფიცერი ამერიკის ჯარში, წოდებით ვარ კაპიტანი და ამჟამად ვარ ასმეთაური ფორტ მურ ჯორჯიაში. ფორტ მურში დღე დილის 4 საათზე იწყება და თითოეული ასეული წინასწარ განსაზღვრული მისიის შესრულებას იწყებს. ეს გიორგის შემადგენლობა ასეულს წინ ის მიუძღვება. მის უკან წვეომდელები არიან, რომლებსაც სერჟანტები მეთაურობენ. მომავალი ქვეითები ახლა კარანტინის ეტაპს გადიან. კარანტინის დანიშნულება არის ის, რომ შენში დაამსხვრიონ მოქალაქე და აშენონ ჯარისკაცი. გიორგის ასეულმა სრული ეკიპირებით 12 კილომეტრიანი დისტანცია ფეხით უნდა დაფაროს. თითოეულის ჩანთა 23 კილოგრამზე მეტი წონის. წინ სამხედრო მანქანას წყალი გადააქვს. მათ უკან კი დამხმარე ავტომობილი მიყვება. ქვეითების წვრთნა ზოგადად გაცილებით რთული არის სხვა MOS-ებთან შედარებით და უფრო მეტი დისციპლინა არის საჭირო. როცა რიგიც რამეს ავალებ, არასდროს არაფერი არ უნდა დავალო ისეთი, რაც შენ თვითონ ოფიცერს ან გაკეთებული არ გაქვს, ან გააკეთებით. ჩემ შემთხვევაში გაკეთე რას გადიან კარანტინს ეს ჩემი ახალწეულები, ეს გავლილი მაქვს 7 წლის წინ. ყოველთვის ვამბობ ხოლმე lead from the front, lead by example. დილის მისიის შესრულების შემდეგ ასეული ბაზაზე დაბრუნდა. ამის შემდეგ ქართულ მედია სივრცეში პირველად ამერიკის ხმას გიორგის ოფისის დათვალიერების საშუალება მიეცა. ოთახის შთამბეჭდავად გამოიყურება.
კედლების სავსეა სიგელებით, სხვადასხვა შეჯიბრებებში გამარჯვებულის თასებით და მედლებით. თუმცა ადვილად დასანახია ის, რომ გიორგისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არმიის რეინჯერობა. რეინჯერის სკოლა, ზოგადად ეს სოფლიოში ერთ-ერთი ურთულესი სკოლაა, რაც შეიძლება დაამთავრო ან ჯარისკაცმა, როგორც ოფიცერმა, და ვიტყვი იმასო, დაამთავრო რეინჯერის სკოლა, როგორც ოფიცერმა, გაცლებით რთულია, ვიდრე დაამთავრო როგორც ჯარისკაცმა. როგორც ტყვიან ამერიკის ჯარში, ანუ ეს რეინჯერის სტაბი, რაც გაქვს მარცხენა მხარზე, კეთია მარცხენა მხარზე, ამბობს იმაზე მეც, ჯარისკაცზე ან ოფიცერზე, ვიდრე ეს ჯარისკაცი ან ოფიცერი თავისთავზე როდისმე იტყვის. ბაზაზე ყოფნის დროს გიორგის ძმა შემოგვიერთდა. გილოცავ, სერჟანტი იო გახდი, ვერ დავესწარი. მე ვარ დავით ლინგარაშვილი, 24 წლის, ეროვნულ გვარდიაში ვარ სერჟანტის წოდებით და სამოქალაქო ცხოვრებაში ვარ ინფორმაციის ანალიტიკოსი ერთ-ერთ კომპანიაში ვაშინგტონ DC-ში. ძმები ერთმანეთს ხშირად ვერ ნახულობენ. ახლა ერთმანეთს საკუთარი მიღწევებისა და გამოცდილების შესახებ ესაუბრებიან. გიორგი და დათო ამერიკაში სკოლის სასახლეში ჩამოვიდნენ. დათო ამბობს, რომ მას ფეხბურთელობა უნდოდა და სამხედრო კარიერაზე არასდროს უფიქრია. ბავშვობაში არავინ არ ყავდა ასეთი მისაბაცი მაგალითი. მაგრამ რაც უფრო გავიზარდე, ჩემი ძმა გამოიკვეთა ჩემი მისაბაც მაგალითად, იმიტომ რომ იღბლიანი ვარ, რომ ასეთი უფროსი ძმა მყავს, რომელიც ყოველდღიურად მაძლევს იმ სტიმულს, რომ უკეთესი ვიყო ყოველი დღის ბოლოს. ყოველთვის ვცდილობდით, რომ ერთი თუ რამეს გააკეთებდა, მეორეს გააკეთებინა იგივე რაღაც ან სხვა რაღაც უკეთესად, იგივენაირად ან უფრო უკეთესად. გიორგის ჯარისკაცობის სურვილი ჯერ კიდევ საქართველოში გაუჩნდა. დედა ჩემი ძმა მსახურობდა საქართველოს ჯარში და ჩემი მოტივაცია იყო ყოველწმინდა რომ გამხდარიყავი სამხედრო პირი. და მოგვიანებით ბავშვობიდან ძალიან ბევრს კითხულობდი ყველა გაზეთებს, ჟურნალებს, აბსოლუტურად ყველაფერს და წაუკითხე ჯონ მალხას შალიკაშვილზე, რომელიც იყო იმიგრანტი ამერიკაში და ეს იყო ჩემი მოტივი და მოტივაცია ჩემთვის იმისა, რომ გამხდარიყავი ოფიცერი ამერიკულ ჯარში. გენერალ შალიკაშვილს, რომელიც ამერიკის გაერთიანებული შტაბის უფროსი იყო, გიორგის პროფესიულ ცხოვრებაზე დიდი გავლენა ჰქონდა. წარმოშობით ქართველი გენერლის შესახებ ფორტმურში ბევრმა იცის. მისი ბიოგრაფია და პორტრეტი კი აქ სხვა ცნობილ სამხედრო მაღალჩინოსნებთან ერთად საპატიო ადგილს იკავებს. გიორგი აქ ხშირად მოდის და წვეომდელებიც მოყავს. ეს ადამიანი იყო სტეიტლესი, როდესაც ჩამოვიდა ამერიკაში და ნუ რა გახდა, ნუ იყო რა ლეგენდა ხო ამერიკის ჯარში. და ეს მოტივაცია არის ხოლმე არათუ ჩემთვის, ასევე ყველა ჯარისკაცისთვის, ვინც ამ ადამიანს ნახულობს. გიორგის სამხედრო კარიერას ამერიკის არმიაში, ხოლო დათო კონექტიკუტის შტატის ეროვნულ გვარდიაში აგრძელებს. ახლა ცდილობენ საკუთარი გამოცდილება სხვა ქართველ-ამერიკელებსაც გაუზიარონ და პირველი ნაბიჯების გადადგმაში დაეხმარონ. ქვეყანა ამერიკა იმდენ რამესაც გვაძლევს და გვაძლევს ემიგრანტებს, რომ ის რომ სულ მინიმუმ ნეიშნალ გარდში იმსახურო ახალგაზრდამ, ეს მინიმუმი არის ისი გაკეთებაც შეგიძლია ქვეყნისთვის. ასმეთაური კაპიტანი პარალელურად მაგისტრატურას ამთავრებს. დათო ეროვნულ გვარდიაში მსახურობს და ამერიკის დედაქალაქში ანალიტიკოსად მუშაობს. ორივე ამბობს, რომ მათთვის დიდი პატივია იყო ჯარისკაცი. საბა გუჯაბიძე, ამერიკის ხმა, ჯორჯია. დღეისათვის სულ ეს იყო. თქვენ უყურებდით ამერიკის ხმის ყოველკვირეულ გადაცემას ვაშინგტონი დღეს. მე ეკა მაღალდაძე ვარ. შემოგვერთით მომავალ კვირასაც საქართველოს პირველ არხზე. ამავე დროს ჩვენი ამ და სხვა გადაცემების ნახვა კი შეგიძლიათ ვებგვერდზე amerikishma.com. სიახლეებისთვის თვალისადევნებლად გამოყვევით Facebook-ის, Instagram-ის, Twitter-ისა და YouTube-ის ოფიციალურ გვერდებზე. მე მომავალ კვირამდე კი მშვიდობებით დროებით.